აა მოგესალმებით გამარჯობათ ყველას რატომაც გავხსელული აზრი არის ქართულ ამ წერლობაში იმის გამო ალბათ რომ 100 წელი რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში იყო ქართველები გაბატონდა ჩნობერებაში ესეთი გაგება რომ რაც ჭირ ჩვენ ეს ყველაფერი არის დამყრობლის ბრალი და მეოც საუკუნის ეს ტენდენცია გაგრძელდა მეოც საუკუნის წერლობათ შეფარული გზით მაინც ბოლშევიზმის კრიტიკი თხას ეათებოდა მაგრამ ბოლშევიზმის kwest იგულისხმოდა რუსეთს როგორც იგივე ხდება დღეს, ინერციით იგივე, თუ დღეს ვინმე რამეს წერტ, ფაქტურად თქმის აღარ ნაღარაფერსაცაც, იმით რომ ტელევიზიამ და რადიომ და ფეისბუქა საშუალება მის ადამიანს უფრო მეტად წარმოაჩინოს თავის თავი ვერბალურ დონეზე. და აქედან აქ როშევყებათ ჩანს ანტირუსული განწყობა და ისე ჩვენ თუდად ყოფნას, აი თუნდაც რო დემოკრატია არ ვითარდება, ბჭყალებში დემოკრატიის განვითარება, მე არც მეც ეს მეც მათ, ესეც რუსების ბრალია. და ესეთ ბრალდებები asset მის პრორუსული ხარ გავრელოვი ჩენ ჩამოიყვანეთ თუ დააგម្រდებით. ეს არის სენი 200 წელწადი ამას უსმეთ წერილობითი წყარობზე დაყვნობით და მონაცილეები ცხორებაში როვართ და ჩვენს ახლა დავიბადეთ აი ამ ჯამინდელ საქართველოსი და ჩანს რომ ჩვენი უბედურების სათავე არის რუსეთი. ეს თუ არ შეત્રიადა წერილობითი წყება ეს მოაზრონები და რომ ჩვენი უბედურების წყარო არავინ არ არის ჩვენს გარდა. ჩვენ ქართველი ერი ვართ, რა თქმა საძებარი გვაქვს დავანებოთ სხვა ერის ქეკვას თავი და ადაប្រლებოს და ჩვენ სადღაც გავერჩიდეთ და აქ უკრაინაიაკი თქვა და ძალიან ტრაფარეტულია ჩემი თვქած საუბრები უკვე იმ დღijen ვილაპარაკე რა არის ამის მიზეზი ქართული ცნობერებას ვინ მართავს ამას უნდა მივაგნოთ ქართულ ცნობერებას რუსეთიც არ მართავს არც ამერიკა და არც გერმანია ქართულ ცნობერებასთვის ქართლელებმა ჩააბარეს ეს მისდა უნებურად ემ რელიგიურ შეხედულებას რომელსაც ქართულ მართმადებული დაზარ ორგანიზაცია უწოდეს დააკვირეთ ქართულ მართმადებული ქრისტიანული კი არა ქართული, ქართული კულტურისა და ენისა და ისტორიისა და ტრადიციის დამცველი, აი ეს არის ეკლესია და თუ ეს არ იქნება ჩვენი საქმე შავათარი და თუ ენ მე აქეთკენ მიმართავს თავის კრიტიკას, ის დაიგმობა. ამიტომ არის რომ საქართველოსი არცთი ინტელიგენტი, ინტელიგენტა გაერთიანება არასოდეს არაკრიტიკებს მაგრელიკელს. სამაგრებს უსაკრიტიკებენ. ნაცილი რუსებს, ნაცილი ევროპა, ამერიკას. ეს გახლეჩულობა შეინჩნევა. თუ ადრე საქართველოს მე 100%-ით რაც ალბშე რუსეთი იყო, იმიტომ დასავლეთი არ იყო. ქართულ ლიტერატურაში დასავლეთი ევროპა არ არსებობდა. მთლიანად ჩვენი უბედურება და ჭირი, ვიმეორებ, ქართული ლიტერატურაში აღწელეს და დასახელებდნენ ეგნატი ინოშვილი, ილია ჭავჭავაძე, ალექსანდრე ყაზბეგი და ასე შემდეგ ამ ნაწარმოებს წელებს თუ საგულდაგულად გადაიყიხავთ ეს მე-19 საუკუნეში ფაქტორად დაასრულეს დასაწყში ცხორმეო საუკუნისა და მათ შემოქმედების თასაზრთი. ისინი მე-19 საუკუნის განეკუთვნებიან და მიზეზად იყო სწორედ რუსეთი და ამიტომ ჩვენი უბედურების წારો, ქართველების უბედურების წારો არ განიღილებოდა საქართველოს რელიგიური ორგანიზაცია, პირიქით, ის ყოველთვის იყო მათ ნაციონალური სენტიმენტით გაჟღენთილი. და ფარული იმით ეწეოდა ანტირუსულ პროპაგანდას. მეცხრემცა უკუნენგული შემebo და ამალ ბევრი კართველი შეიწერა. თوندაც 32 წლიის შეთქმულება რო ავიღოთ. ესე იგი გამდა 200 წელი. საბჭოთა კავშირი დაიინკრა. აიხლა ისე ამკძასويშებ დღესაც პოლიტიკური თანამდებობები ვითარებიდან გამოდენილი ვის ადანაშაულებენ, იცით? თუ ეხლა რომელიმე პარტიული ჯგუფი არის მხილებული, მხილებული არის იმაში პრორუსული ხართ თუ არა? ოთნელ არის რუსული, ღარიბაშვილი არის რუსები. ა თქვენ ეს გჯერათ? ახლა ვიღაცასთან უნდა იყო, ესე იგი რუსებთან რა იზე მუდმივი რეკვეები არის, ამას ხო დაიჭერდა ნებისმერი. თელეუბედურები, ეს არის აღარ არის საჭიროება ამისი. ჩვენ ერთი კარები გქონდა ოდნავი და ის დავკეტეთ. ჩვენი უტვინობის გამო. დავარდ ალყაშინი ირანი და თურქეთი. ეს არის ორი ძლიერი ვეშაპი და ეგენი გვიტევენ ჩვენ. არც გერმანელები შემოსულა მაგ რიგიტი გერმანელები სათოხარში ჩამოსულიყო მაგა. აი იკრემოდა ხო აყვავებს და რაღაცას. არა, არა არც ფრანგები მოდიან და არც ათი ევროპული მასიური შემოსლა მან და კლიმატის გამოცვლა. მიუხედავად იმისა რომ გერმანელები როგორი ძიმე კლიმატური პიროვნებია და კარგი პიროვნებია გერმანელის საქართველოს ყოლას იღებს. ჩამოვიდეს მაიც არ მოდიონ ა ელემენტარული ეკონომიკა მოაგრონ ისე და ძალიან ეფად სახლი იყიდონ რომელიმე კახეთის რეგიონი გენბავთ აი ადგილში შეარჩიონაც არის ელია ადგილები მიწები და იქ დაიწყონ ცხოვრება აი მაინც არუდათ მზეცარი ყველაფერია ხო საქართველოს ოხრო მზეანი ქვეყანა თალ теритоრია ხო, სამთავრე არის მაგამთიანებში, მაგრამ ზე მეიცარი კაცო, ზე რომ გამოდის არის ხო, სვანეთშიც არის მზა და არ მიწოდემანც ფტელი, ეგა, კუთხეკუნჭული შემოვლილი მაგ ხო? ამიტომ თუ გერმანელებს კლიმატური პირობები აქვს, არცად არ მიდის ეცე სამხრეთში. არც ავსტრალიაში მიდის საცხოვრებლად, არც კოლუმბიაში. პრობლემა, ცხოვრება მოიწყეს. ქართველები დააყრიდეთ. ზეგი, თურქეთი, ირანი, ეგ დაზერბაიჯანი, სომხეთი. მეტრულად განწყობილია მეც ეს უquela. ნუ ხომ ხერხი, კაი, ცირე რიცხოვანია თუმცა ჩვენ ზე ბევრი არიან იქ სოფლში. აი ამ ვეშაპების ირგული ვართ ჩვენ და ქართველები გაединებეან და ისინი შემოединებეან. ერთადერთი კარები ქონდა ჩვენ საქართველოს რუსეთი გადაჭიმული არის კონტინენტალურად ევრაზიაზე. ევროპულ კონტინენტის დიდი არცოი ცელეიი დაკავებული აქვს რუსეთს. ასევე დიდი ნაწილი აზიისა. ხო, აი ორი კონტინენტია გადაჭიმული 17 მილიონი კვადრატული კილომეტრი და კიდე რაღაცები. დავამიყოლებ 17 მილიონი. ეს არის უზარმაზარი ტერიტორია. 12 საათოს ზარტყებით. არ მოიdevkitენათ, რა? აი უზარმაზარი ტყეებით, ეს სიმდიdreა. აი 8 საათი უფრנדי დაი გასხო, აი 7-ი რო 10 საათი რო Vladivostok-ი. პირდაპირ აი ესე იგი, რამხელა საათო ზარტყელი არის, ხო, მოსკოვი Vladivostok-ი. სათა კონსულები, ძღويبით, ოკეანებით, ეს ყველაფერი არის მატერიალური სიმდიdre. რომესაც გალაგებს რუსული ჩნობიერება რომელიც უტვინואრი ამ ხელას იმდე დრეკონდეს ხა წარმოიდგე გერმანიას ქონდეს ეს ტერიტორია აი სამხრეთით საქ მაგ ტერიტორია სოჩა ეს სამხრეთული ნაწილი საქ რუსეთს არ ქონდა გააფართოვა კავკასიის სამხრეთი ნაწილი წაიყო აფხაზეთი ოსეთი და ასე შემდეგ ეს ზიაქ რა ასე რომ შავი ზღვის მას ფლობს კიდე ხომ თუნდაც რა ღირს ეს რუსული ნაწილი როი წება უკვე გაგრა ისიქით სოჩა და ლაზარესკა და ასე შემდეგ Ну, сначала, с Номбиля ერთ роდესაც ჩვენი იყო ამ ბობელ და ნერწები ჩამოგდეს. რუსეთს აქვს სამხედრო აქ ჩრდილოეთი, აევროპაზე გასასვლელი აქვს. ახლოს არის ძალიან ევროპული საზღვრთან, ფინეთი თუ გნებავთ, აკეთეთ, აკეთეთ კიდე აი ესეთი ბელორუსიის ნაწილი, რომელიც ევრაზიულ იმაში არის, ეგეც, მაგრამ ძირითადად რუსეთი ინაწილებს ევროპულ კონტინენტს ამ მოძმე უკრაინელებთან და ბელორუსებთან. ეგ იცი, ჩვენ უნდა ქონოდა ამ სამ ქვეყანასთან, ბელორუსია უკრაინა რუსეთית ძალიან მაგარი დიპლომატიური ერთერობა. ყველა নাই, იმიტომ ესენი არან ევროპელები, კონტინენტალურად ევროპელები არიან. და ესენიც დაავადებული იყვნენ იმ მარქსიზმით, რომელიც ჩვენც დაავადდით. ხო, ყველა ეს ვინც დღეს მთავრობაშია, გაიზარდა მარქსიზმში. მარქსისტული идеოლოგიით გაზრდილები არიან. აი ვინც დღეს პარლამენტშია. და მე ვერ გავიგე ვისებრძიან ესენი. იგივე მარქსისტული კურსდამთავრებულები არიან რუსეთის ინტელიგენცია. რომლებიც ქართველებისგან განსხვავებით მარქსიზმის კრიტიკაში არიან ფილმებში, ლიტერატურაში ყველგან და ფართოდ გავხსნეს და დასავლეთსა და თანამშრომლებო, მაგრამ ესენი იმავე ინერციით, როგორც ქართველები არიან, ამერიკელები ძველი ინერციით ისევ რუსებს აღიზიანებენ. ვერავინ ვერ შეიგნორო რუსეთი არ არის идеოლოგიზებული მარქსიст. რუსეთ ისე ძველი შეიძლება იმპერია ამბიციები კონდეს და ესეც არის, ხელა ტერიტორია კონდეს რა तौरი იქნება ამაყი, ხო? აი კომუნისტური იდეოლოგიის პროპაგანდას ესენი არ ეწევენ, იმიტომ რომ ბრიტანული კომუნისტური იდეოლოგიას კაპიტალიზმზე გათავითენ. ასევე კაპიტალიზმს განსაზღვრათ და ყველა მოკავშირე რესპუბლიკები და ერთი საქართველოს. ახლა ისმის კითხვა, რატომ აქვს საქართველოს კონფლიქტი რუსეთთან? და რატომ არის გაიდეალებული მისთვის უცხოები აქამდე და საერთოდ შეუცავლელი ამერიკული კულტურა, ამერიკული ფილოსოფია, ამერიკული ფსიქოლოგია და ევროპული. აბსოლუტურად არ ევროპული გაგება აქვს საქართველოს. ანუ უფრო მეტად იცის რუსული და აგზიანებს. რატომ აგზიანებს რუსული კულტურა რომლის წიაღში აგიზარდა თიქმის უყელა. ლომონოსოვის უნივერსიტეტები აქ განთავსებული. 3-4 შეიძლება ჩამოგთვალოთ. მაგრამ ეს შეიძლება ერთ იმგვთელიც. დაახერხეთ თქვენი მოწებინეთ. ნინო ბურჯანაძე, ის ოპოზიციონერები როარიან ამჟამად იგივე ვთქვა. აი შალონა თელაშვილი, გაღარია. ესენი სულ ყოლა რუსული უნივერსიტეტების კურსდამთავრებულები არიან. ელენე ხოშტარია ხო, რუსეთშიერენ განათლებამ მიიღებული, მაგ ეგ დიპლომებია. და უცნაური ის არის, ალერგია ამათ რატო აქვს რუსებზე? განათლება იქ მიიღე და თავში ეგ ჩაგისხესა, ვისაგინებენ ვერ გავიგე. აი ეს არის სწორედ პარადოქსი, ჩემთვის ძალიან დიდი პარადოქსია და აი ეს ხალხი გვაზიზღებენ, ისეთ ხალხს რუსებს, რომლებიცაც არც რუსეთში უცხოვრიათ. არც რუსულ უნივერსიტეტამდე ხانيهრო ქართველი რუსეთში სასავლად არ მიდის. 1930-ი წლის ათია. ქართველები ან საქართველოსში ღებინენ განათლებას, ან ევროპაში, ან ამერიკაში და ვისაც მაგრამ რუსეთში ქართველები აღარ მიდიან, ვეღარ მიდიან და არც უნდათ. ისეთი ზიზღი აქვს. ვინც გადაბარგდა, გადაბარგდა და იქ ცხოვრობენ და იქ მოღვაწეობენ, მაგრამ ის რომ მან სკოლა დაამთავრა ტიბა და იმავე წუთში რუსეთის უნივერსიტეტში ગઈ იქცა, ეს მთელობა ჰქონდა ჯონდი ვაგათურიას და ინტერესებინა წინა საპროგრამოს საერთო ისე რომ ძა გავხსენითო და ყველა უფასოთ რაღაცა, ა მაინც არავინ არ გამოეხმაურა. ჩაიფუშა ამის პროგრამა. უყურებდი, აბათო, ხო არის ავილს მოყარიავითონ ქართველი. მადააენა საკითხი ესე რუსეთის უნივერსიტეტებში უფასოთ ქართველები მიიღებდნენ ჩარიცხავდნენ არავინ არ გამოთქვას ორივე აი მე ამიხსენებთ ეს რა არის რა იქ სწავლა არ არის განათლება არ არის ჯერ სადაც სწავლა როა ა საიდან დაიწყეთ იქ ქართული ლიტერატურაშიც და ჩვენ ქართული ლიტერატურის ძიეთად ისტორია მეცხერცა უკვე ნიწყევა მაგრამ და პოეზია ეს sacaro პოეზია მეფერებიც არის ეს ლიტერატურას პრივილეგირებული კასტა მისდევდა მოწვენის ჟანრს. ამიტომ იყო ჩვენთან უფრო განეთარდა პოეზია და ესეთი განათლებული ხალხი ნიჭიერი, ვინც არის ლექსების წერაში და ძირითადად მაგრატეონების წარმომადგენლები იყვნენ და მასთან დაკავშირებული საકારો პოეტები, აი რუსთაველი მაგათ. არ ვიცი ჩვენიвиси წარმომავლობა, მისი გარტომობა. არ მელი არ ვიცით. მაგრამ მე ეჭვი არ მეპარება, რომ ესეც რაღაც სათავადო აზნაურო წრიდან იყო გამოსული. ეს არიქნემოდა რომელი მე გლეხი წერა ქვაიცოდა და იმტომ. თან ზენიტზე არის მაგდროს ქართული კულტურა, მე-11-ე, მე-12-ე საუკუნეები უკვე გამთლიანებული საქართველოსა და თავთაღმე შეიძლება თბილისი უკვე გაწმენდა 400 წლიანი არაბობისგან და ეს იყო მწერვალი. მაგის მეორე ჩვენ უკან დაიწყეთ დაგორება. და დააგორდით, დააგორდით, დააგორდით და ისე დააგორდით, რომ თლიანად ფიზიკური განადგურების საფრთხეს დაგემუქრა. აი იზოლებული გახვდით პაგრატეონებმა გაადგერჩინათ რა საგვარეულო მამული და ტახტი რუსებთან გზა გაჭრეს. ხოლმე დითხანს დაჭიდათ მე-17 საუკუნიდან როგორც ისინი დასრულდა საუკუნე ნახევრის მერე. თავიდან არ მოგვაგაქციეს ყურადღება და ისინი მარტო ჩtildeო კავკასიას ემუკრებოდნენ. სამხრეთ კავკასია მათთვის იყო მიუწვდომელი და არც არც უყურებდნენ, არ ართვლიდნენ ამას. და ქართველებმა იზოლებული იყვნენ, რომ სამეფო და აღთ შესანარჩუნებლად რუსეთისათვის დახმარების ხელი გაეწა და რაღაც პოლიტიკური დიპლომატიური დაედოთ ხელშეკრულება რომელიც რუსებმა დაარღვია და პირდაპირი გაგები თემაში არ იყო ჩაწერილო ტახტი უნდა გაუქმებულიყო მერე გააკეთეს თანდათან მადაჭამაში რომ მოდის ამის შედეგად გავრაზებული თავადაზნაურები ზოგი გადაუძგა, ზოგი შეეტენა, ხო იცით და თვითონ მოგერევა ბაბა უნდა დაუძახო, ამ გომარეობაში იყვნენ თელი ერთის საუკუნე, ქართველი როგორც ინტელიგენცია, ასევე პატელაყრილი ბაგრატიონები და მასიშთა მომავლები და რუსული იმპერიაში უკვე გაბატონებული რუსული სიხცეში, რუსული ენა ყველაფერი გაუკთახ ყველაფერი და აი ამას ებრძოთ ლიტერატურა. ზიზღმა ისე გაბატონა, მე არ ვიცი რაຕົ აი რატომ და გაბატონდეს ის ისი როცა ქართველები იძახიან ბიბლიური წოდების 1600 წლოვანი გამოცვლა ნუ თვარ წაიკითხეს ბაბილონის ისტორია, ისრაელის ისტორია, სამეფო ისტორიები, მეფეთა პირველი, მეორე, მე3-ი მეუტხე და ეს თავრობა რატო არიქითხულობდა ბაგრატეონები და ვერ გამოიცნეს რომ ეს მდგომარეობა, რომელი მდგომარეობაც მეცხრამ საუკუნეში მოხდა, გამპირობებულიყო სწორედ ღმერთით და არც თვისე ჩუდად გვქცეოდნენ ხო არაფერა გაწყვეტა გაზუშვა, ცოტა გამზაფრებულად მოგვაწოდეს მწერლებმა ესა. აი მაგალითად, არცენამ მარაბდელში მიხეილ ჯავახიშვილმა გაძლებულად მოგვაწოდა დანიელ ჯონხაძეს ორამის ციხეში. ასევე ძალიან ისეთი იმით მოგვაწოდა ეს იგივე იგანატინი მოშულმა და ლილია ჭავჭავაძემ წერილების თواسაზრესით და ირიფიქსი. ყველა ზემო ჩამოთვლილმა მწერლებმა განათლება რუსეთში მიიღეს. სუ ყველა თითქმის, ვინც განათლებული იყო, რუსეთში მიდიოდნენ ან ამთავრებდნენ რაღაცა უამინდობის გამო თუ კლიმატური პირობების გამო მეატოვა ვაჟა ფშაველა, მილა ჭავჭავაძეს ვერ გაუძლო. თუმცა რა მეც ამო ვერ დამთავრა, ვერ წილიან, ვერც ვაჟა ვერ გაუძ랬 კლიმატურ პირობებს და გამოიქცნენ, სამხრეთელები იყვნენ. მაგრამ განათლების საწესები მათ მიიღეს. არავინ არ წასულა ოქსფორცსა და კემბრიჯსა და იმაში არავინ ეს ამათი დასაკეტილიყო და არც ფიქრობდნენ მაგაზე. არ იყო გაძლიერებული ჩვენთან ფრანგული კულტურა და ფრანგული ენა, ისე როგორც რუსეთში, არც გერმანული. აიქა იყო. ესე იგი, რატო ვიძახე ამას? ჩვენ მეგнули ვიყავით 800 პირველი წლიდან, ისტორიული პიროებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ თურქმენული ტომები, მუსულმანები გვიტევდნენ და მოკლეთ განადგურდებოდით. თუმცა გული გაუხსნა ვიღაცასაც, სწორი გადაწყვეტილება იმჟამინდელი ნაკანახევი ობიექტური პირების გამო. ერეკლემ გადადგა ედანაბიჭი. სხვა გამოსავალი არ კონდა. ფიზიკურად ერი განატურდებოდა. ის ცდილობდა ტახტის შენარჩუნებას, მაგრამ პარადოქსიკო ხალხი შეუნარჩუნა ღმერთმა და ტახტი წაართვა. აიკიდან მოყოლებული ჩვენ ტახტი აღარ აღარ გვაქვს და მადლობა ღმერთს. რომელიც მაინც ცნობერებაში არაცნობერში უდებს ქართლზა სვამისკენ მილტვის მეფე ვინდა აი ეკლესია. ამიტომ არის რომ რატომ იყო მოთხოვნელება ეკლესიისა და ბაგრატიონებისა მან დატოვა ეკლესია ბაგრატეონების ტახტის იდეალური ვარიანტი არის მართმადიდებური ეკლესია და აი ამიტომ არის ქართველების მაგასთან. აი რომ ხედავენ ისტორიას, ისტორიაში რა უნდა წარმოიდგინო ბაგრატეონები ხო? 1000 წელი ეგენი იყვნენ და მეერე وينც მოამზადა ეგ პერიოდი. მოკლედ, მართმადიდებური ისტორია, ეს არის რელიგია იმ ზონეზე რომ ქართლშ შუბას აძლევს და მანდან მოდის ნაციონალიზმის სენტიმენტი, მანდან მოდის სიძულვილი. რატომ? იმიტომ რომ რუსებმა წაგვართვეს ტახტი აი ეს სიცოლელი ვერ დავლედა პარალიზა ქრისტიანები როგორ ართეს ვერ გავიგე რა ეშლება ეხლა ქართვასა ძალიან მაგრე ეშლება უცხოდინარობა წმენისაკითხებში ძალიანად ქართველები დაყfromRGBOლიარი ამ მართმაამდებული სიცოლელის გამო მხოლოდ იმიტომ რომ ისტორიას ხადაგებს და მოიაზრება ჩვენი დიდებული ისტორია და ბაგრატიონები და იმავე წუთში აზრი მოდის ვინაც აღვართვეს რუსებმა და ხა ძალიანაც აი რუსولت არ ითვალისწინებენ რომ რუსები არიან არამარტო აი ამ დგომარებაში დღეს რო alien მათ идеოლოგიური პრობლემებიც ჰქონათ რუსებს ხომ კომუნისტობა ეს идеოლოგია ინტერნაციონალური იყო ეს არ იყო რუსული идеოლოგია რუსული идеოლოგია იყო მე-19 საუკუნე ცარიზმი ეს რუსული идеოლოგია არ ცელებდა მაგრამ როცა ტრანსფორმაცია განიცადა ევროპული აი ინternაციონალიზმი რო შემოვიდა მან და რუსებმა პირველმა აიღეს ეს და გარცლება დაიწეს ინternაციონალური იყო ეს ეს არისო შეფარულა ჩვენი გაჟუჟვა ან ვინმე პირიქით თუ დააკვირდებით ყველა ტილიანი მოყავშირე რესპუბლიკა ფეზე დადგა მარქსიზმის დროს. სულ დაлахში ყოტრალო და ილია ჭავჭავაძეს სურათებია გახსერილ გული შეგიწuchtenებ თქო დაბადებული ყავით რა. დაлахზილავდა ეგეც სოფეში მოსამართლე თუ გავიდა და რა მდგომარეობა გადაირია რა კაცი რა. ასევე მოვიდათ იმ ხალხნა იმ ევროპაში ცოტახანgek დაიჭლიკენს ევროპაში არების გაჭრა დაიწყო ბოლშევიზმის დროს მე-20 საუკუნის 10-იან 20-იან წლებidan ზოგიშიშით გადავარდა მანამდე მე-20 საუკუნის ესე იგი 20-იან წლებში და წავიდა ხალხი, სასწავლებლად, ხელოვანი ხალხი, პოეტები და რო შემოტიოდნენ იყებოთ და დაკეთილშობილება მარქისტული идеოლოგიისა დაკეთილშობილება იყებოთ და გაბოროტება იწყებოდა ზოგიერთი નાციલિסטის ადმტრა აი ევროპაში არ არის მარქსის და ჩვენი უბედურება ეს იდეოლოგია და ბუნებრივია რუსები. ეღლა Tsaristism-ის რუსეთი სრულიად სხვაა იყო კომუნისტური რუსებისგან. ჩვენ კომუნისტური რუსეთის დროის ერთი დამოუკიდებელი საქართველოს რესპუბლიკა თანასწორად შეведით იმ მოძმე რესპუბლიკებთან ერთად და წარმატებით წוויყავით მთელი 100 წლის მანძილზე 70 წელი 70 რაღაცა და ფეხზე დავდექით. დემოგრაფიულად ყველანაირად განათლება მასიური გახთა. ყველა განათლებას იღებდნენ საქართველოში უცხოეთში ვისაც შეეძო და თითათ რუსეთში. ხო რუსეთის სხვადასხვა პეტერბურგი, მოსკოვი, ხარკოვი, როსტოვი და ესენი აღებული. ვლადივასტოკშიც კი წავიდა ქართველი სასწაულლად იქ ჩააბარა სამედიცინოზე. ხო ნარჩიქში და მეരെ გამდიოდნენ. ხედავთ აი აეს სიძულვილი, რომელიც კიდევ მეორებ. დღეს გაბატონებულია ანტირუსული განწყობა ეს ლიტერატურების დამსახურებაა. შესაბამისად, მიხეილ ჯავახიშვილის ეს ცხრა კარწული იქნება და რამოდენიმე ნოველა, აბა ქართველებს ზوار შეგინებდა. ეს არ აგინებს ქართველებს. უბედურებას მიხეილ ჯავახიშვილი იმაში კი არ ეძებს, რომ ქართულ მენტალიტეტშია და ვერცეთ ქართულ წერალში ამას ვერ იპოვით, რომ ჩვენი ჭირი არის რელიგია. ამას ვერცად ვერ იპოვით, აი მომიძებნეთ ავა, გაჯანსაღებას იპოვით მართმადლობების გაჯანსაღებას, რუსურ ნიზის კრებას. ასევე გურამიშვილის იმასაც, ნუ გურამიშვილის პოეზია, ეს არის რელიგიური ჰუმანიზმი. ჰუმანიზმია ძეთა. აა კრისტিয়ანი ა ეს არის კრისტეანო, კრისტეანოზმი. მიუხედავად იმისა, რომ სხვა მწერლებთან შედარებით პოეტთან შედათ გამორჩეული პოეტია და პოეზიის თვასაც ერთერთი მოცენავე იმაში ჩადკა რუსთაველის მერე გორამჭუ. თავისი ეს თეორიით, თელეს ლექსის თეორია იგულისხმება, გადახედეთ მაგისი როგორია მისი გაწყვეტული მისი პოეზია დავითიანი. ხო, მაგრამ რაც შეxlabel მსოფხედალობას, ეგ მაინც ვერ მოצწდა. ქართულ მართმადებლურ იმას, იმიტომ რომ ქართული მართმადებლობა მასთვისაც ისეთვე מסაღები იყო, როგორც დღესარი ყველასთვის. ხოლო დამოუკიდებს ჩვენაირი ხალხია, რომელიც ძალიანად, ძალიანად კატეგორიულად ვაცხადებ, რომ მართმადებლობა ქართველების ნტერია. აი, გაგიჟდები, ან ან გიჟათ უნდა შეგურაცხო, ხო ესეთი ადამიანი. გეოვნებით ჩვენი ნტერი არ არის არც რუსეთი, არც თურქეთი, არც ირანი, არავინ არ არის ჩვენი ნტერი კაცო. ამის მივეძახი ბიბლიაზე და اقნობით. ბიბლის ისტორიულ მონაცემებზე ღმერთი ყოველანერად გვიშლის ამას. აი როცა სწავლობთ ამ ერთი ოჯახის ისტორიას, რომელიც იქცა ერა ჩამოყალიბდა გაიზერ და მონურ ვითარებაში ეგვიპტეში 430 წელი და მერე ღმერთი მიუძღვა კანაანისკენ და ტერიტორიას ჩააბარებს და მონარქიიდან მონარქიაზე გადაის. აი ამ ისტორიის შესწავლამ დამარწმუნა და გადმოვიტანე ჩვენ როგორც პიროვნება ოჯახი - საკუთრებო. ბიბლია მასწავლის. მე როგორც პიროვნება, მე როგორც ოჯახის პატრიარქი, მე როგორც სახელმწიფო. ხო, სამის განარჩედება საკუთრებო, ინდივიდი, ოჯახი, სახელმწიფო. ხედავთ, ღმერთი როგორ მუშაობს? აი ეს ბიბლიაში არ არის? აブラამი, ხო? ეაკობი, ეაკობიდან ოჯახი, მეორე სახელმწიფო. ზღარალს როგორ შეიძლება? ესე იგი, როგორც ინდივიდი უნდა იყოს ღმერთთან, ასე ოჯახი და ასე სახელმწიფო. და ახლა რაც მთავარია, რაც ავდივართ ზემოთ ინდივიდი ოჯახათ როიქცევა და ოჯახის სახელმწიფოდ ღმერთი ავნამიატო იმიტომ რომ ოჯახში გადახვეთი ღმერთი ავნამიატო იმიტომ რომ სახელმწიფოზე გახვეთი არანაერ თარ არის სწორედ აი ეს დაავიწყდა ისრაელიელებს პარალელები ბიბლიიდან მეფეთაც იგენები პარალიპომენული და წინასწარმეტყველები ხო მამას ვწავლობთ ჩვენ და აი იერემიაცაც სწორედ ამ ოაქცებსით ყურადებას იერემიას რომერტის apelitrol laparakos. ამ კონქტ დაიკითხეთ, მოისმინეთ. ერთ-ერთი საინტერესო მუხლე მია მეცხრე თავში, რომელსაც ხშირად ვიმეორებ, ხომ? აი, გაახაზეთ, ნახეთ, ეგ თავები თქვენ თვითონ იპოვეთ და გაიაზრეთ. ჩვენ სათქმესაც რო დაუბრუნდეთ, აი, ლიტერატურა და მიხეილ ჯავახიშვიძე რო ვაკეთებთ კონცენტრაციას, ეს კაციც ინერციით. გავიდა ევროპაში, ხომ? მე 20 აუკუნი არის. მე რე ამას მაინც ჯერა რაღაც რაღაცეებისა ევროპაში ხონახა ამან. შემოდის და ქაჯანსაღება და საინტერესო ამას არ აქვს მოსაზრება. ევროპული მწერლებს, როგორც ნაწარმოებების წერდნენ, ხატმოდ წერდნენ, ასევე მის манифестівის სახით ესეებსაც წერდნენ. მაგრამ და სკენდალს აქვს, ესთეტიკაზე წერილები, ხელოვნებაზე, ტოლსტოის აქვს, რუსული იმაში, დოსტოევსკის აქვს. ჩვენთან წერილებს ეს არ აქვს, აი რა შეხედულება, გამონაკლისი გამსახურდია და მის სისულელებს ლაპარაკობს და ილია ჭავჭავაძე. ვაჟფშაველა, მათ აქვს წერილებში, აი მაგალითად ვაჟასი კოსმოპოლიტიზმსა წერილულვა გქონ ქართელი და კოსმოპოლი აი ესეთი წერილი არის ნახეთ როგორი შეხედულება აქვს მას და აი მანდედან უფრო გავიგეთ წერლის იმას ვიდრე მხატვრული ნაწარმოებებიდან ხო ჩვენ დეფიციტი გვაქანისი რომ დაგვდეთ შევისწავლოთ და ეს უბედურება რომელიც ქართლში ჭირს ეს წარმოედგინა აზბექს წარმოედგინა ილიას აკაკი იქნება ეს და ეგნატენილიშის ეს ცარიზმის ბრალია ну ახლა ის ხალხი ეგenetinu shuli tseretelis da javjjavoze vermuesro komunisturimas ise ro mostrebodren eseni gakharebulebi iknemoda ro qela stqavlobs universiteti da arsta akademebi mechnerebata achuqchuqta ra moglet sabqta kavshiri tven gamogvadka gamogvadka magra magaze gachireba ar aris tsore vardz ga gvacherebs ghamert imetro ateizme ar aris tsore ateizme arigo tven khusturi rusuli sivtshesi talkatsi და რაა რუსეთი იყო მან კონსტიტუციაში ჩაწერა რომ ეს ხელის შემშლელია ათეიზმი ლენინმა და მოდი ეს ცოტა ისეთი მივჯერყოთ როგორც stdcო და მე ძინა ივანიშვილი მიჯერყვნეს რელიგია ესე იგი არ გავუქრიათ და როგორც დაჭიძათ დააბრუნეს და არ დაქნეს და დაიქומდებარეს და ასე დატოვა პარადოქსის თანახმად ათეისტურმა სახელმწიფომ რელიგია თავის ათეისტურ ქვეყანაში და აზრებიცაა შენა, ბევრი ფული იხარჯებოდა და მოდელებს განაწესა. მხოლოდ ასეთი შტატები გაბერილი არისო. ის ეს კუთხე რატომ? თუ ათეისტურია ქვეყანა, ეს ღვდილს რა ეvalueOf. როგორ მერტი არის? და მეરે რატომ არის რომ შენს მერდაнишვლის ღვდილს შეუძლია იაროს ეკლესიაში და რიგითი ადამიანი თუ იქ შევა, კონკავშირელი ან პარტიის მუშაკი, იმას დაიჭერ. აი ეს რა არის? ნახეთ როგორი ძინააღმდეგობა იყო და გასაკები ამის ამავნე თვისება. ესე იგი ამ საბჭოურ სივრცეში ეკლესიის დატოევამ ადამიანები დააზარала. რა დააზარала? მან გააღვიძა ისევ ნაციონალიზმი. ნაციონალიზმის გაღويვა საქართველოს ეკლესიის დანიშნულება ქრისტეს გაცნობა კი არ იყო მოსახლებებისთვის. ეროვნული აღორძინება იყო რომელიც იწევდა რიზღს და სიძულვილს რუსეთის მიმართ. რომელმაც რამ ხელაბოროტება შეიძლება და აგვიყრო და სულ მოძრობა წავიდა ეროვნული განთავისუფლება 200 წელი ეს გესმის. ეხლა ცეგარი, ეხლა პოლიტიკური განთავისუფლებაზე ალაპარაკი, ეხლა პოლიტიკურ დამოუკიდებლობაზე ალაპარაკი, ეკონომიკურ დამოუკიდებლობაზე. ისე თავის მიყუდებაზე როქონა ილია ჭავჭავაძეს, ისა ხელმერთმენს თავები მიაყუტეს და თავებს ურახუნებენ. ჩვენი თავი ჩვენ მეგვეყუდენოდეს, ლედგულიანსთან საუბარში ილია ჭავჭავაძეს ის გახსრული გძავს წერილებში. დღეს ქართლმა მართლა მიაყუტა თავი და راس მიაყუტა ყેલા მივაყუდეთ ეკლესიას და იმა ჩვენ მოგვაყუდა თავები. აი ეს თავები მიყუდებულობა არის პრობლემა და კაციშვილი არა ჩანს გამეგერო. ბიჭო, არ არის რუსი ჩვენი მტერი, არც ევროპა, არც არის ჩვენი მტერი, ჩვენ შეა ეხო ბიბლიეთ წახისანს. მართლაც არ არის ჯერ გარყული ინტელექტუალური რაღაცა ჯგუფი. მით უმეტეს, ქალები აქტიურობენ ინტელექტუალურ სფეროში თუ დაა პოლიტიკურ ინტელექტუალურ სფეროში, დემოკრატია მქალები წამოწია წინ. ან მაგა ლაპარაკობენ და დააკვირდით ხალები ძალიან თამამებიც არიან, იმიტომ რომ დემოკრატია და დემოკრატიულ ხალხს ახლა ძალიან უცნაჭაც კომბლებიულწა ხალხს. ამიტომ კაცები უკანა პლანზე გადავიდნენ, ვერც ლაპარაკობენ, დაჭმორიკებულები არიან, და ხალები ძალიან აქტიურები არიან. აი რაღაც გადაცემა იყო მთავარ არხში თბილისის ძროით გუშინ თუ დღეს. აი იმ თავrarხზე მოწეული 5-6 კაციდან 2-2 კაცი იყო თუ კაცი ეთქმის იმასე ჭიჭინაძეს და ჯერიჭინაძეს და გგუგულავას ეს დანარჩენი ხალები იყო და ყველაზე მაგათ ეგენი ლაპარაკობდნენ აი წამყვანები აი პოლიტიკა სახელმწიფო ხალები მსჯელობენ როგორ მოვაწყოთ დემოკრატია არის თუ არა თუ დააგვirdებით ხალები აქტიურობს პარტიულ სიებში აი აი დემოკრატია მრაღა აკეთა ხედა ფემინიზმს გზა გავხსნა ეს ხო ანტიბიბლიური არის ხალხი ეურაწყვეს კი არ ვაყენებს კაც ანტიბიბლიური არი. ოჯახებში შეეტყობათ ეს რომ ხალი დომინანტობს ყველამედაკვი, ვითომ კაცობენ კაცები, მაგრამ არიან დაჩმორიკებული, ჩმორიკები არიან რა. ყველანაირად რომ ესე იგი, ძოლები კი არღავთ, კორუმპირებული ხართ, იცი? კორუფცია არის ოჯახში. ძოლებს ასე ამოვნებენ ფულებით, თიმეებით, რათა კაცობა დაიმტკიცონ და ძოლობა ამით კაცობა ჩაუწეროს. პასპორტიში. ჩვენი უბედურები ეგ არის. რა არის ამის მიზეზი? ქრისტეს მოعارყოფა. სიზურული კიდე აი ეს რა თო არი გადაფასებელი ქართული ლიტერატურა აიხლა მიხეილ ჯავახიშვილი საერთოდ რუსეთი სიზურული რა თქმა უნდა აკ სიზურულიt არის გამშალული ჰუმანიスティ ეს კაცი ჰუმანიზტია და ჰუმანიზმით კიდე აი გინდა ათეისტური იყოს გინდა მარქსისტული ეს არის სიზურული ამას ვერ გააჯანსაგებ მაგრამ ჰუმანიზმი ეს არის ისეთი ცოცხალობა რომ ღმერთი საძგილს ეყოს ადამიანს და ცოდვა დაცემა სწორედ ეგა ცოდვა დაცემა რა არის ღმერთი საძგილი შენ დაიკვე გამერტიხარ შენ სატანამ უთხრა адамსადებას არ გინდა ეს იყო ამიტომ ამ არ დაუჯერო გამერც და იქნები გამერტი აი ეს ხილი და მერც მოკლედ გამერც სიტყვა დაარღვია დაარღვია რა ასე შეიძლება ნა თეოკრატია ანთროპოკრატიით და ეს არის ისტორია ბიბლიაში თეოკრატისა და ანთროპოკრატის ბრძოლა არის მანდათა ამას მოყვება ეს ტრაგედია რაც აღწელა დედამიწის დაწვა ამიტომ იესო ქრისტე როგორ დაანებებდა და სატანას ეს თემას და აი ნახეთ რა ტრაგედია მივიღოთ. ახლა ტრაგიკული არის, როცა ღმერთი ადამიანის სახეს იღებს, მოდის და დააყობს ცოტახანს დედამიწაზე და ლანძღვა, გინება და ქირჯდვა, ყველანაირად, ყველანაირად, ყველა საშოლება გამოიყენა და ბოლოს მიალურსმეს იქ და არც კი შეძდნენ რომ ამ რა აქტი ჩაიდენა. რო ცოდვილი ბუნება გამოიສყედა და რצვენაში ჩვენ ეს უნდა მივიღოთ, რა თღამერს დაუბრუნდეთ. და ეს იმას ნიშნავს, რომ დედამიצה ჩამოწერა. თუ არ მომხდავდა გამოსყიდვა. დედამიწაზე უნდა ყოფილიყო მარადიულად და ჩვენ უნდა გავსულიყავი სხვა უნა შემოსო. ეს კიდე აბსურდი არის. ესე იგი, ერთ ჯერადი ვარ მე ადამიანი, შემოვედი, მეરે დაავამთარე ავადმერდი, მოკვდი და გავქრე. ახლა სხვა მოვიდა. რა აბსურდია ესა? აბსურდია. ესე იგი, უაზრობა, ასე თუ განვიხილავთ სამყაროს, როგორც სტიქიურmodelVersionას, მატერია როგორც სტიქიური და თავისთავად არსებულიmodelVersionას, მაშინ ადამიანი სარაო ვარი აბსურდული. რა აზრი აქვს morals, რა აზრი აქვს სიყვარულს, რა აზრი აქვს გაჩენას ბავშვსს? ბავშვის გაჩენას იზაზრერო ვესიყვარულები ახადა თალ მარადისობაში თუ შეხვდებით ერთმანეთს. ის რა აზრი აქვს? ახლა მე თუ გავქრები, მე ის გაქრება. ხედავთ, ათეიზმის მამნე ის აი ამას უტევს, ხომ? 사тана, რომ დაანკვიდროს რწმენა იმისა რომ მარადულია დედამიწა, დაანკვიდროს რომ ადამიანი შეუძლია განვითარების წინწყლეში გზით მიახციოს უკვდავებას. და არ და დამის ძალ ადამიანები უკतावებას ეძებენ. ზღაპრებით, მაგიტომ არის ბევრი ლიტერატურაში, ნატვრის ხის ძებნა რაღაცა, მედიცინას აქვს რომ მოძებნოს უკतावების წამალი. პოლიტიკას ეს დავალება აქვს რომ შექმნას ისეთი წყობა, რომ ყველა კარგად იყოს. ეკონომიკა კი ისეთი რომ ყველა კარგად ικნება. მე მეთხარით რომელ ეპოქაში იყო ყველა კარგად? ან ეხლა? მე ხოთი მიმწერო ძალიან მაღალი დონის ტექნიკურ განვითარებულ პლანკაზე ვიმყოფებით. არა ვართ გაუბედურებლები ამ ტექნიკს. გაუცხოვა ტექიკამ ადამიანები თუ უფრო დაახლობა. რა ხდება? იცი, უფრო აქოთებული სიტუაცია არ არის. დღეს უსმენდი გადაცემას, ხო, სანამ პარალიზზე საქმეს ვაკეთებდი, ესე ჩავრთე უყურები და აი, როგორც არმოდგენა ქართლებს დღეს. რომელიღაცა გადაცემა ამზადებს გადაცემას და გაფრთხილებს, რომ 9 საათზე კენ მოისმენ თამასო და ჩამონათვალში რა არის? უბრალოდ ისეთი რაღაცა განაცხადა მან, ეს ისა ტელევიზია არი თავარი არხი. მე კითხვა დავში კაცო, აი ესენი საიდან ფლობენ ამას? ჟურნალისტს ვინ დაუჯდება და ვინ დაელაპარაკება, რომელი ოცნო, რო სად შეაღწიეს ესეთი მეებსში, რა სხვაა იმუნები ახა და ისეთი რაღაცები თქო, გამიყვირე ცერეუს აგენტები ხართ, რაღაცა ბეტმენები ხართ თუ რა ხართ, შედი ხართ და გამოგაგთეს სამბები და ეს ყველაფერი არის ტროლები რა. ეს ყველაფერი არის აი, ალბეთ ჩნობები, აი, ფექს რო უწოდებენ. ყველანაირად აი, ესეთი, აი, ვირტუალური სივრცეში როგორ იქნება ზღაპრები პოლიტიკურები და მაჯერებს შენ რომ შენ ისეთი ჟურნალისტა, ყველაფერი გამოიტანე gare და თვალსაჩინო გახადე. როგორ ასეთი სუსტი ამ თავრობა და ყველაფერი საიდუმლოება მთვარ არხმა იცის რა ხდება? აი ეს რა ჯერა მოსახლეა, აი ტوينის რეცხვა არის ეს. აი ნახეთ, როგორი როგორი სიმულაციური ტელევიზია ყველაფერი ამ გზას დაადგა. როგორა ვართ ჩვენ ახლა განითარებულები? ტელევიზია ხოსულ სიძულვილი იფრქვევა. ჩაძირვები მიდის. და ეს ჟრეამული არის გაუთავებლად განიქე, აი ყარაულობენ იქ ცების ოფისი და მორიგეობენ რა თალდას ხმა არ მოხდეს იქა სპეცნაზისა და აი კარტალობენ ჩეხურდურაკას თამაშობენ იქა. ასვამენ და სასაცილოა პირდაპირა. ეს უსაქმური ხალხი. რა ასაკებს ამ ოფისი, შუქი გადასახადია, ყველა ვინ იხთის ამ ფულს, როგორ იხთიან? ეს ბუტრუკ-მუტრუკის ხალხი რო ამ ჭამას მას გადაყოლები არიან. ვიღა იმუშავს ეს ხალხი გავარდა გერმანიაში სამშობლების, საძებრად, ქართველები მიდიან, როცა საქართველოში მიწებიც არის და გაუბედურებულია ხალხი. ეს გადაბრალებაა. ამას რო უთხრ ახლა ამ პოლიტიკოსი თქვა, "იცი რა, ეს ოცნების ბრალია." ესენიmodelVersion ახლა ვიღაცა დაიკავებს ოპოზიცია, ახლა სულ ამ წრეს ვიტრიალებთ და ველა ერთად რუსები აი, ვერ განთავისუფლდება რუსებისგან. გადასარიგე, ვერ განთავისუფლდება რუსების სინონიმი არის 사ტანა. ამისგან შენ ვერ განთავისუფლდები, ქრისტემ გაგვანთავისუფლა. 사ტანა არის, ხო? ესე სინონიმური ცნება არის. კი ვერ გავიდნენ ამ დონემდე. და ვერც ერთმა წერალმა მერ დაგვანახა, ну კომუნისტებს კი კონდათ, ცოტა დაკPRET дацинვა, циниკურად релиგიისა და субუქფორმაში дацинოდნენ. რა არაღორძინებული ყო ეს. მაგრამ არ გამოუკლეviat ამის მავლნებლობა რამდა აქცია საქართველოს ისტორია. რატომ იყო სულ აწიოკების პერიოდი საქართველოს ისტორია? საქართველოს ისტორიას მოსვენება არ ჰქონია. აი, ყველწლიური ის იყო რა, შეμοσევები. თან ვინაცა ყველაზე ტილიანი ხალხი გვესეოდა. თუ სადმე ვიღაცა ტილიანი იყო, საჯირითო ადგილი იყო საქართველოს. აბა არც ფრანგები მოსულან, არც ბრიტანელები მოსულან დრო 300 წელი ბრიტანის კოლონია ყოფელიყავით. აი ახლა ყველა ცეცხოდენება ბრწეინვალეთ ინგლისური. ბრწეინვალეთ ხო? და საქში ქართული ისავლეთო კიდე რა შემაკე შე ვინ გარქმევს აი როგორც ინდუეთი ინდუ ინდუელებმა ყოლა მიცეს ინგლისური რომ 300 წელიწადი იყო ბრიტანეთი იქა તો რაღაცა ამ პერიან ქვეყანაში ინდუეთი შეიტანა რაღაცა და როცა აი გაჭიროება თავისუფლად ინდუელებს უფრო იღებენ ახლა სოფლიოში ვიდრე ქართველებს მე ერთ ერთი ენის პრობლემა არაა აქთ მაგათ მუშაობაიციან თავისი რელიგია წაკუზულები არიან გამიგე და არ არიან ესეთი გამაყებულები ქართველები როარი არ ამ თავის ქართველობიტა და თავის ისტორიით ანუ თქვენ ვართ ამაყები. ეს სხვათა შორის უნდა გითხრათ თუ semiaqe, ეს ისეთი საზღარიmodelVersionა რო აზროვნებას აჩრუნგებს. ამაყი კაცი ვერ აზროვნებს. იცით რატო ის რო ამაყია, გონი არ მევითცquelaფელი. semiaqe არის საშინელება რა. აი ეს იარაღი არის სატანისა semiaqe. რა რატო ვართ აი ეს თვითარებაში ღია საზოგადოება თითქოს უკვე დაიხსნა საზfromRGBquelaფელი, რატო დაბანელდით ჩვენ. მაშინ datoi qavid bneli ariqo evropa amerika arapeli ariqo arari televizia verapes verga arinda arapeli arari verga igeb raxteba safrangetchi geran khalkma aritsis ki ara sofetchi verga igeb da sofleli khalakshi raxteba tu adamiani tsotskhali adamiani aravidoda dadgeboda skamze da mouqweboda khalakshi ra zrebia gazeti arari arapeli arari radio arari televizia arari tsotskhali adamiani ara gadamtani aitsati daqurwebuli qo kveqana da sulmedioda am inteligiblebisi mer სიძულველი შეტანა რუსებისა რომ რუსებს ჩამოგაშორებსენ და მე მე ვიქნები შენი ბატონი. რა თმენდა მე ბატონების ძოლა. აიხა რუსი ბატონი შემიცვალე ქართველი ბატონით. მერ შენ კარგი ხარ. თუ განერთი არაცან შენი ბატონობა ჩემთვის უფრო ტანჯვის მომტანია, ვიდრე ქართველი ხარ და ჩემიანი ხარ და ასემ ჩაგрал. აბა გადახედათ რამდენი მილიონერია საქართველოს 8 წლის განმავლობაში. 8 წელიში რამდენი მილიონერი მიიღეთ უსაქმურები? როგორ განდეთ კაცი შენ არცათი შრომით? არა ნუ ახლა მეჭღანუაშვილია თელის საქართველოს და შრომით ვინმე კანდიდარებულა? აი არც აი მილიარდელი ბიზინდა შრომით არის კანდიდარებულა. ეგ არის მეჭღანუაშვილი. იყიდე, გაიდე აიემაში შევიდა მაგემაში და რაღაცა საქართველოს არვასლა მაგისტრია. ამას არაფერი მატერიალური არ შეუქვნეა. არც ნოვაטורული იდეები აქვს. არ დაუკავებია ხალხი პირიქი დერეკება იქით გერმანიაში სამთვიან აუ სა მოჟამაგირეთ მითის ქალი და კაცი რომელიც ქრისტიანებს 1600 წელია ისრაელის ისტორიაში დაასახელეთ მოჟამაგირეთ ძუცასულა ვინმე იქა ხო ეს მეორე სწორია კაცო და მოდელები ამას ნახეთ როგორ უყურებენ გადაიერებით ანდა რცлад rato vilaparage მიხეილ ჯავახიშვილის შემოქმედებაში ეს შეიძლება ანტირუსული განწყობა შესაბამისად ანტირუსული სინონიმა კომუნისტური აი ამიტომ ისჯებოდა მწერლები საბჭოურ ცენტრში როცა ისინი ერონულ იმას წამოწევდნენ და ვინც საერთაშორისოული წერალი იყო იმას სწოვებდნენ ესემო ჩამოთვლილი წერლები არც ეთერ არის ინტერნაციონალისტები ინტერნაციონალისტები საქართველოს ყავდა კომუნისტური პერიოდში ეს კიდე როგორი იყო ესე აი დასაცინ პიროვნებათი იყო აგდებული დამოკიდებული ხონა მოსახლეობაზე მათ ვინც ისტორიაზე წერდა აი ნახეთ ისტორიაზე და მეരെ და მეരെ გამოსათაყვენებდა თუ რუსებთან კარგი რაღაცა მოითავანეთ თქვენ ისტორიას გაуხსენით გზავ ეს არის ისტორიული რომანები. დიდი ღამე, ლაშარელა, დიდი მურავი სიმონ ჩხოვანისა დაიმეების ანტონოვსკაეს რომანი, კონსტანტინე გამსახურდიას ისტორია, არის თავი არამი, წავიდა ისტორიული რომანები. ნახეთ, ამან სულ გამოგვათაყანა. იქ ამას მე ამادت გუბაზა თავგასებული გუბაზას მამის უხარხაშო ხმლები, ამ კრეტინისის ოთხტომეული, მე რე ვახტანგ ჭელიძის ქართლის ხორებები სულ გამოგვათაყანა. ამან და ვემზადებოდით მთლიანად ქართულ ამას ისეთი სახე მიიღო რომ ა და უბედურება დავითехаთ თავზე. აი რა გვინოთ ეგა. ეს შეგნებულად რუსებმა არ შეგვიწესხელი გამოთაყვანებაში? მიხსნენ რომ ამ ერთს გამოვათაყანებთ. როგორ გაუხსენეთ გზან ეროვნულ sentimentalismს? ოღონდ ქრისტიან შესულიყო მაგ. ესე იგი, სასაცილო არი ეკლესიაში უნდა იყოს ქრისტეს სიყვარული, გაბატონებო, ქართული ისტორია გაბატონებული თავის წინდანებთა და თავისი რაღაცა სიসুলელებით. აი ამიტომ არის გისროგავს წერლები მადარო აი ეკლესიას ვინ მოკრება? ეკლესიას ვინ მოკრება? ამიტომ ეკლესიის ცნემაში მოიაზრება ქართული ისტორიული კულტურა თავისი ისტორიით, გეოგრაფიით და ამაზე შეტევა ნიშნავს საქართველოს ცნoverwrite-ზე შეტევას. რეზო ამაშუკეს ეს აქ თავში თორე ის კი არის რომ ეკლესია არის ღმერთის სიტყვის ადგილი. იქ sure მოსმინო. და არა იქ ისმოდეს საქართველოს ისტორია რამაგებივართ და შესაბამისად ეკლესიას ვერ ამერდა ანგრევს. ღმერთ შეუდლა ვინმე რამე დააკლოს. ან ბიბლიას ვინმე რამე დააკლო? აა ეკლესია ຊუტევენ. მოიაზრება იქ რა არის გაბატონებო? ქართული კულტურა სულელური რელიგიაზე და გამაგრებული და ეს არიქმება უკვე ერის მტრადა ყველა მხელი შეაჩერა ამაზე. ამიტომ შეტევა ეკლესიაზე იმით კი არ უნდა განხორციელოთ ტანკებით. ეკლესიის შეტევა კი არ არის საჭირო, ეკლესიის გაფართოება არის ტრიბუნითან. სახთო წერილის გადაგება საჭირო განათლებულ ადამიანების მოთხოვნილებაა საჭირო, რომ ელაპარაკონ ამაზე და ქრისტიანობა როგორც მსოფლხელობა ესე წარმოჩინოს მწერლებმა, ფილოსოფოსებმა. ჩვენი ფილოსოფოსები ღმერთს არ უქნია. ეს გადასაყარი ხალხია. მე არავისგან არ მომისმენია თუნდაც ფილოსოფიური მსჯელობა, ფილოსოფიური ხედვა სამყაროს მოწყობისა. ესენი არიან სამწოთა სკოლა კურს გამომვლილი ადამიანები და რომ დაიქმევენ საქართველოს უყვარს ჩინებით აზროვნება. ბლოგერი ვარ, მე ეს ავარ, ბალეტზე დავდიოდი. თუ ვინ სადღაც რაღაცა ორკვირიან კურსები გაიარა, ყველაფერს ჩამოგიწერენ იქა, რომ დაგა კომპლექსონ ფილოსოფოსი იყრიან, ფილოლოგი, პოლიტოლოგი, ექსპერტი, იურისტი, ფსიქოლოგი, კაიო საქართველო ფსიქოლოგი კალებით. ამა განახეთ რამდენი კალია ფსიქოლოგი, რომელაც თავის თავს ერიშველია. ეს არის ჩვენი უუბედურება, გამიგეთა, ჯერჯერობით ჯერ უუბედურებას ვაფიქსირებთ, მაგრამ არანაირად მე არც რუსებს ვაប្រალებ და მე მგონი, ყოლა გონიერი კაცი ესე იქნება, არც ევროპას და არც ამერიკას. მე არ ამაგ ზისღი არც ევროპელის, არც ამერიკელის, არც თურქის, არც ერანელის. მე მაქვს კრიტიკული მიდგომა ქართლლების ჩვენი ჩემი თავის ჩათვლით და ჩვენ 1600 წლის ქრისტიანები ვართ და ქრისტიანი იყო და ქრისტეს არიცრომდე ეგ არის მაგარი ტრაგედია. ამიტომ არ ჩვენ მაგ დღეში. მოვაკითაობა რომ ამას დააფუწნებს ევროპამ ასე თუ ისე ყოველი ეპოქაში გამოგვიძებს ეპოქაში. ა ეპოქა იყო ესეთი აი მე-17 საუკუნეში იყო გამოძება მე-18-ში იყო ჩააგდეთ დღეს დღესაც დაწቀული რენესანს ჩვენთან არასოდეს არ ყოფილა ეს არის ბაგრატეონების რელიგია ღმერთი გამოიყენეს თავიანთი ტახტის შესანარჩუნებლად სწორედ ამ გზას დაადგა ისრაელის სამეფო როგორც ძველითი ის ეს სამხედრე რა მოვიდა ერთ რა ელოდება მეორე სამასწავლოთ ახლა რაანათ არ არის ტაძარი ადგილი ერონული ღირსების რააც საკადაგებელი. ეს არის ცოცხალი ღმერთის სიტყვა უნდა მოსინნოს ხალხმა და არა საქართველოს ისტორია, საქართველოს წმინდანები როგორ უנקлавდებოდეთ თათრებს იმეზე, რას უנקлавდები გადაგვიარეს, გაგвихმარეს და რომელია ქართველი კაცმა არის ეს. სომეხი პრეზიდენტი ყავს და სომეხი პრემიერმინისტრი. რას მექართველება ან ერთი ან მეორე? რას მექართველებიან? რა ეჭვი გეპარებათ მაგაში? გეგანაძეც სომეხი არის. პატრიარქი ოსია. ესეკე პრეზიდენტი სომეხია. პრემიერ მისი სომехаია საქართველოს და პატრიარქი ოსია. აი რას მეკართველებიან და აი ისტორიაც ისავნ მე ვერ გავიგე. რა საჭიროაა? ჩვენ ქრისტიმი ხატავენ. და ერონილს თავი დაანებე. და ეს ქრისთავიანი რო მოვიდა ეხლა, ბიჭო შეხედე თამას რქებიაკლია. აი ამა რა უნდა გააკეთოსა ბიჭოშკამა ღარიბაშვილი და ხო გითხარით არც დაწასულა ივანიშვილი მეთქე. ხო იძახენ ძა? ივანიშვილი თოცაა და ღარიბაშვილი რა გორმოვიდა? როგორ ფიქრობთ ეხლა ღარიბაშვილი ერთხმათ ისე უყUARTრო პოლიცს აბჯამ აჰა ძმაო ჰერაკლი, რომელიც ირაკლიეს ამყვავს ხო? შენ პრემიერ-მინისტრი. რა და დაძმარებული იყო ყેલા. რა, ეიმიტომ რომ ამად ადგის. ორი სამი კაცი სულ ცოტა კობახიძე იყო პირველი და უნდა და არ უნდა ეს მე რო ამოვიდა ყેલ შემას. არა, უთხრეს ზარი და ისმა. არა? აი ჩემი შვილობილი. ესე ჩვილობილია სამი, ამ სამიდან შვილობილიდან აუპირათესობა ღარიბაშუშ მეანიჭ ამ ჩვენმა ვიძომ. ის არ დაგავიწყდეს რომ პრეზიდენტი გამემეურებ სომეხი ყავს პრემიერ-მინისტრი სომეხი ყავს პატრიარქი ოსია და სპონსორი აიბრაელია მე ბიზნესი ვარჩი რომელი ქართული ბიზნესმიལ་ პარანებს ქრისტიან არო არ მიიღეთ ხო და ყველა რომ مالავს ბიზნენა مالავს თავის წარმომავლობას ზურაბაშვილი مالას თავის წარმომავლოს სალომე ასევე ზღარიბაშვილი ხო مالას და ეს ოსი პატრიარქი ძمالას ყველა ჩემულობს ქართელები გვიყარა საქართველოს ზურნას ყველა საქართველოს saada chants მე რეზრონა რომ ერთის გარისებინდეს გააკეთო. მე ამათ როცა შეფარული წენი არიან, თავისი ერი რო დაივიწყეს, თავისი წარმომავლობა ქართველების შეეტენენ, უნდა ამტკიცონ რომ ქართველი ხარ. აი ეს არის საშინელება. და როგორქויა ქრისტიანი? ეს დაღოპვის გზაზე ხავხნო. თან კიდე დააგდო ჩვენი პარტნიორები. სალომე სამადაშველის პარტნიორი, როგორ შეიძლება ამერიკელი იყოს? ეს არის გამოთაყვანებული არის რა. რომ გამოდიან და სუტლიკინობენ ეს ხალხი უსაქმურები. ხო ერთი ორი ძროხა ჩააბარე წველერა ეს უფრო ქრისტიანული ისაა რა პოლიტიკოსი სამადაშვილი არის ეს კარგი ეს კლიმაქსიანი არის მოឧបშტვინა ნინო ბურჯანაძემ უშანგაკხალია რა ეს ახლა შელისთვის აკეთებს ყველაფერს რა უნდა 57 წილს აქვს მე საქმე არა გაკ მოწყენილი ხარ წადი ქსოვა ისწავლე რა გინდა ფული შენ არა არ გაკლია და სახლი და არა წენი არა აქ ამას სი არჩევნები ხელახალი არჩევნები ხელახალი არჩევნები რო ჩაატარო 300 მილიონი ვართ მერე ერთი ნაგავი მეორეთი არ შეიცვლება? მერე ეს ის ნაგავი, რომელსაც უწოდებენ კოალიციური ნაგავი, ერთმანეთს არ შეჭამს. ამით რამე გამოიცვლება? ამდა ახლა როგორც იმ ფილმის არის, ამ სახე ორი გზამკვა დვა ფუცი. მიგე, ან ის წანყვანს პროკვირორს ან კიდე ზაქსიო, გაგსოთ კავკასია ერთ ქვეყანაში. დვა ფუცი. ილი ანა პროკურორу მლაბა ელე ელე იო ნსაქს ფაბიდ გაქსოვთე აი ეს თათული აქცენტრით რო აპარაკოსის და იმ საქიობი იყოს ამ ახაც ახლა საქართველოს ზურგსაკ ან არჩვენები უნდა დაინიშნოს რომლის შედეგი იქნება კატასტროფული ან კიდე ამ რეპრესები უნდა გაუშვას მესამე გზა რა არის არჩვენი ხوار მესამე გზაც არის აღალიბაშუნა ხუდი დაიხუროს და თქواس ბოსელის პრემიერმინისტრობა მე არ მინდა უღმერთო ხალხის პრემიერობა მე ამას ეგ ხوار გააკეთებს ამდამე ეხლა არ იჩევს რომილ გასას. არჩევნებს ეს არ დანიშნოს. გამურიცხულია ხო? ბოლომდე გაი. ამდამე რეპრესები უნდა დაიწყოს. რეპრესები, აგერ აი ბარიკადები აქვს ოფისი იმას. ალია და ლუსია აი კარს თამაშობენ, ღვინოსაც სვამენ. იმდენად დაცლებილიან სულიერად რომ ჩეხურდურა კავს თამაშობ ამ ტელევიზორში ამ სიסულელეს როგორი ძახს ეს გიგი უულავ მაგ საქონელია. წ ყველაფერ რუნად გისმენს ხალხი რა. და წარმოვიდგინოთ რა თმენო და ამის გეისაც არ ვიცი რომ შეიყრებიან შეიყარა რვანიო სუკოჭილ დაბრმანიო იქ რო შეიყრებ ახლა ნათელაშვილი რა უნდა გა აი დომინოს ჭახაჭუხი იქნება და ჭახური დურააი იქნება ახლა ქართული დურა კარარსებს იმიტომ რომ დურაია ისაც ქართველი და კიდე ახლა ქართული დურაკავ ვითამაშოთ უცხოურად გავდურაკდეთ და თქვა იქა თითოჭიქასაც წონ და ყარაულობენ ეხლა ეს წავიდა სმენაში ნათელაშვილი გამოა აქეთ ახლა ესე იგი საიდან სადადია იცით საყარაულო ოფისი და მეテレビაში. და ახლა ნათელაშვილი წარმოადგენლებს და ის დაждდება. ბიჭო, აი ეს წერტილი ოდის დამთავრდება საქართველოსში რა. ამასაც ის ქართლები კიდე თვალპირის წრევિત ეწერებიან. თუ სადმე სათოხარია ხახნო, არის სათოხარი? უჰ, გერმანიაში გამოჩენილა რაღაცა მოხუცების მოვლა დაបានაიცი ისიც. ყველაფერზე წავა უკვე ქართლისეთ ღომარებას ჩააგდეს. მღდლები კი ჯეჯილობენ. ა? საჯეჯილო ყანა. კაცი შვილი ამას არ ეღება. ამიტომ წერლობასაც რაც შეეხება ჩეროვი ხილავ მიხეილ ჯავახიშვილი ჰუმანიスティ მწერალია რომელიც გამოსავალს ანუ ხედავს ადამიანურ თქვათ აღორძინებაში და მორალური თემები არის ლიტერატურაში ხო იცით მორალური თემები ამიტომ არის მორალური მიდგომა მე არანართავი მაჩნია სწორე ჰორალია ეს ნიშნავს იმას რომ იესო ქრისტა ღმერთი არის არის ადამიანი გმერთი არ ჭirdება მორალი, იმიტომ რომ აბსოლუტური სიყვარულია და აბსოლუტური სიკეთეა და რათონ ამას მორალი მე მეჭirdება, იმიტომ მე არა ვარ სიკეთის მატარებელი. ამიტომ მორალს მიწესებს ღმერთი, თუ ღმერთი არა ადამიანი. ღმერთს გაწევენ გვერდზე, ამ ადამიანსაც და მე უნება. აი ეს არის სწორი. დამიგინა ახალი მორალი. ხო, ჯახი არ არის საჭირო, თქო. ქალის დაკმაყოფილება შეიძლება კუჩაში ცხალო, სადაც ген დაიჭайხადე. ხო, იქა წია ფეხები. ეს უხარია ყოლას, იმიტომ რომ მიდრეკილება აქეთკენაა. დიდ უმართლესობა სესია. და ვინც ამას არაკეთებს გამოცხადებული აავანტყოფებად. აავანტყოფათარი ბიჭი გამოცხადებული, თუ ერთ სასქალთან არის კოდრიალა. თუ არაიკიდა ტრიხამონი, სიფილისტი და ასე შემდეგ. ვაშკაცი მანქანა ხარetsu ეს ბუკეტი გაკ. ისტორიაში. ეს ახალი მორალი ღმერთიდან არის? და ვიედ, ამიტომ საქართველოს პრობლემა სწორედ ეს არის და აქ ახლა შეიძლება დავალაგოთ ეს, როცა აიკითხეთ, აი მე არ მინდა მოგაწოთ მზამზარეული. დავიაზროთ ის კონტექსტი და არ არის საჭირო მაგალითად მე არ ვიცი რო თქვი საწა, როგორია რაღაც გარკვეული მონაცემები და ესენი ხო გვაქვს კაცო ეს მატერიალიზმი ხო იცი? იგივე საწაა ყвши. მატერიალიზმი და იდეალიზმი. ასე რომ მანამდე თან კიდევა ასე თუ ისე 80-იანი წლების ისახარ პირიმშო და ის სკოლა გამთავრე ისე ასე თუ ისე მანდიყო ეგა სისულელეები იმ რაღაცა კოსმეტიკით მართმადლებულობა როქვია თორე არში მატერიალიზმი ისწავლა ყველგან გასავლეჭიც და აგმოსავლეჭიც აბა გონიათ რომ ისწავლა აი ამერიკაში და არვინეზმი რეალისტ ფოფილიოში იმის შედეგი არის რომ გერმანელებმაც რო დაკარგეს შეგრძნება აი ღმერთის თვალთ ადამიანს ყურება იმიტომ რომ ეზარებათ მუშაობა მოხोत्სებული смоლა და ეს საკმე მიეჩნიათ დამცირებulat და შესაძpossibly დამამცირებელი ხელფასიაკ ამიტომ მე ამაზე არ ვიმუშავე და სამაგროთ შემოუშვათ ხალხი ხო და ის შემოშვებული ხალხი არის რომ დედას გიტირებს გერმანელო შემოულში მათ მოსულანები ხო მუსულმანები შეიძლება თურმშაუბდეს მაგイმაში აი რა ქართველებს შემოყრი იმიტომ რომ გაჭურებულ ხaxs ეძებენ თან კიდე სანთუიანი მეტი არა ისე შეშინდნენ რომ ეხლა კაცს რა დაუდეს ზღარი არავინ არ გახვდება მოხალახე ქალი თუ გახვდება არ არის პრობლემა ელ მოვიზილაბთ ხო გერმანელთან გათხოვდი მაგრამ ქართველ კაცი არ არ დაخورცინდეს გერმანთან ეს გასაგებია რა ზე ჩალიჩობენ მაგრამ არაფერი არ გამოუვათ იმიტომ ადამიანური მიდგომით ამას ვერ ამივერჩულის. ღმერთთან არ მევა გერმანელი, არ დაבורნებდა არ მოხდებოდა გამოგვიძება? რომელს დიდხანია გერმანლებჭი აღარ მომხდა რა? ჩემო გასევე ეს მუსულმანები. მეჩეთები ვაგა დააკურთხა 2000-სა და მეტი თქვა, ხო? არ მოიdevkit რა ამბავია. ეს მეჩეთები რისთვის ხченდება, იცით? რა პოლიტიკურიც არის. დიდი მოძრუნნები კი არ ამყარან ეს. ეს არის ერთგვარი დიასპორა, თავშეს აყარალი მუსულმანებისა, რომ არ დაიკარგოს. მათი ეთნოსი, ენა და ასე შემდეგ. და ეგენი იყريبებიან ერთად რომ არ დაკარგო ნენა. аბა მარტო კაცი რო ჩააგდოს ამ და დაკარგავს იმენას მეტრო მოჩლუნდება შენიენა და გავიწდება ლაპარაკი ხო არგენტინაში პირონებავ ნახე რომელიც გადახვეცი იყო დიდი ხნის ამან ზა ბენოსაირიში და საშრო დამპატეჟა გაუხარდა რომ გაიგო ჩვენი ჩამოსვლა მან როგორც რუსები სიაღვიქვა და მოვარდა ეგრევე мотоциკლებით ჩვენთან და რუსულ ლაპარაკობდა მეუთხე როგორც შენ ინარჩუნა ენა მეთქი აქ არ არის არამინო რუსები და აი მას უსმენო რა რაღაც რაღაცებს რო არ დამავიწყდათ ამ ღერი ვარო ну испанური იყო მისი მშობლიური მაგრამ უხაროდა რა თანებრაელი უხარი რა კიდე აქ ებრაელი კაცად რა ישראלში არაცხენი არ მოსე ქვიოდა მოსე მაისევიჩი ხოსე მაისევიჩ ვეძახtilde ხოსე მოსესეი ხო თუ არა ახალიახთ მინარ არის ეს დაყოდეთ ხოსე მაისევიჩი მოსეს ძე ებრაელი და იქ იყო დარჩენილი შვილი ცოლი ბიჭი აქ და მარხეო რაღაც და რუსულიენ ისე გაუხარდა ვეუბნე ჩვენ ქართველები ვართ რუსები არათ მაგრამ რუსულიენი თულაპარაკობთ ხო ახალი ჩასულები ვართ, ცალპარაკვენა, იმან ესპანური დაელაპარაკოს, აფლე არ ვიცით. ახალი ჩასულები ვართ ხო. მე რა მე ხდებოდა შემოსწავლება 6 წლის განმავლობაში, რამოდენიმე ვისავლა ესპანურიენა. ხო და უკვე აღარ შეიძლება თარჯიმანი და ვიღაცა როცა უკვე ვიღაცა ლაპარაკობს ამით. მაგრამ თავიდან რუსულიენა და იმასაც უხაროდა გამიქერო, თელეეშები და პრაქტიკა გაიერა ჩვენთან. პრაქტიკა რუსულიენის პრაქტიკა. ამიტომ გითხარით ეგ რომ მოучლუნგდა ენა, ყველაფერი ესმოდა. და როგორ შეიძლება ნახუნა მეთქი ესე მითხრა აი სიმღერებითო რა ყველა სიმღერას ხელახლა მე თვითონ მღეროდიო რა და მე ახლა ინტერნეტში შემოვიდა ხო მაშინ არ იყო ისეთ ეხლა არის ასე ასე დონეზე ეს იმიტომ ამბთქი რომ მარტო ადამიანი იმ ქვეყანაში როცა მიდის სადაც თავისიტომი არ არის ინტეგრაციაში ავტომატურად შედის ინსტინქტები ასეთ და მოთხოვნილება რატომ აქვს ადამიანს თავისიტომისთან იყოს აი ესეთი ადგილებიც უნდა იყოს ო სწორედ მეჩეთს ის ადგილი აქვს შეიკريبოს ადამიანები და არ დაავიწყდეს თავისი შობლიური ენა. სინაგოგებსაც ეს დანიშნულება ჰქონდა. სინაგოგები ხო დაძარი არ არის. ეს სინაგოგების ისტორია იწყება ბაბილონიდან, ტყეუბიდან, თორემ სინაგოგა ბიბლიაში არ არსებობს. ეს საკრებულოსნიშნავს. თანამედროვე ტერმინი პოლიტიკურია, ესა სინაგოგა, აგოგა. ბერძნულში თვა სინ აგოგა ხო? და Erdrolat Searul, რაღაც ასეთე sin sin. თუ ამას ბერძნულ იმით წავეკითხავთ, აგოგა პედაგოგია, ნახოთ, ბერჯელი გითხარით, საკრებულოა, შესაკრებელი, სასიარულო, რო დავდივართ ერთ ადგილზე სინქრონულად, ხო? ჩვენ ადამიანები მიდივართ ერთ თავში ვიკრიბებით და ებრაელებიც თავის კულტურას, ენას და რაღაცას ინარჩუნებდნენ სინაგოგების მეშვეობით. აბა, საჩ შევიკრიბოთ, სახში არ შეიძლება ყოლა შევიკრიბოთ. რამდენს დავიდეთ, ხო? და აფორმებდნენ ამას და ახეთ თურქებმა რა კარგად იციან ესა და მუსულმანებმა. მოდეს მეჩეთები, სახელოსიდაც ბევრი აშენეს. ეგ არის საკრებულო თურქებისა, მუსულმანებისა და ენა laparomen turkulenase. აბა გერმონოლოგი laparages, ახლა არაბი მანდ? თურქი? მეჩეთებში რო შედიან? არა, რა თქმა უნდა, თან კიდე უფრო გაელებულია იქ იმ ეთნოს მანდ ცხოვრება, რომელიც არაბულ, არაბული წარმშობის ხრვარი. თურქები არ არიან არაბული ენა, არ არის მაგათ ენა. და ისინი თან ყურანზე არაბული არის, ეგენი ხო რადიკალები არიან და ორიგინალში უნდა იყთო, თარგმანს ისინი არიღებენ. და რგამანს არიღებენ თუ არაბული არიცი მაშინ მუსულმანი მეორე არ არაბულიენის წარმოადგენელი თით უნდა გააყოლო იმას არაფელი არ გესმის იმას უშო ესეც როგორც მისტიკა ისია როგორც მართმენდებლებს ააქტ ზიარების დროს ეს უინოს სისხლად გადაიქცევა და გაგწმინდავს და პური ხორცად ისე არის იმას თიც რო გააყოლებ არაბ მარჯვენდან მარცხნი ა ეს არის მე რამე ხოთ არაფელი არიცი არ არის პრობლემა შენ დაიჭირე წიენა და თითები გააყოლე და ა ეს ახლა მისტიკა არ არის ა ძრომა პოლიტიკური ის აქვს რა, რომ აი ესე დავიფყროთ ხა, თოფით და ხანჯლით დღეს ძალიან ძნელია ვინ მე დაიფყრო. წავიდა იდეოლოგიური დაფყრო, ოკუპაცია იდეოლოგიურად, პოლიტიკურად, ეკონომიკურად. ეკონომიკურად და პოლიტიკურად ამას ამერიკა და ევრო ახორცილებს, ისე ვერან ვერ ახორცილებს. და აი რელიგიური ეთნოსის შესანარჩუნებლად არაბები ისე დონეზე გავიდენ, რომ gadaqares es xalqi imotiuts ro matan titqos ari tsudi tskhovreba is aris diktatura aris da evropa utvin evropa tsamego amaze da rogorc humanistebi amodi chentan aik sheuti im chinets ikha rato arits ik diktatura rato gchirdeba chineli rom igo mat ara ik territoria ar tskhovoben ikha ara ik komunistebi arian ts komunisturi imda ts ichagreba xalqi ik ase am komunisturi kveqrenidan musulmanuri kveqrenidan shemusul xalqi gatavxedren და cái ჩაგრამენ აбориგენებს, რომლებიც არის ქვეყანაში ყოველთვის აбориგენი ხავს. მკვიდრი მოსახლეობა იყურის ხა აбориგენ გერმანელები. ხედავთ ჰუმანიზმის სიცულელეები და ჩვენთან ჰუმანიზმიც არისო. ჰუმანიზმის კრახს ვერან ვერ ჭრიდა ხაბ ჯავახიშვილი არ ამყავს ისეთი მწერალი რომ შექსპერივით ჰუმანიზმის პერსპექტივი მაჩუნოს ამის კატასტროფა. არც სერვანტესი არ არის. აა ამას ჰუმანიზმის ზრმენა, გილია ჩაუჩა და დიდი ჰუმანიზტია. фактурად ადამიანის რომელი ღმერთია ადამიანს ყველაფერი შეუძლია რომ არ იყოს ჩვენი მტერი რუსი ამდენ პირველი ჩვენი დაвихცნათ რუსეთისგან თავი დაwirazmota სულ ეს აემას აყვა და ბევრი შეეציრა რა თქმა უნდა ამას ამდენი შეთქმულები მაინც მოვიდოდა ჩამოიშლებოდა ამას რომ ბიბლიაში წოდრო და დაელოდე ისწავლე და ღმერთი თვითონ მოგაშორებს ამ ჭირს რაც უნდა ლაპარაკი როგორც მოაშორა ვთქვათ ბაბილონისისა და ის ხალხს ეუნება განაწამდით ხლა უკან ა ერთერთ მომატიმ იმის მაგვირათ რომ დაეტოვებინა გამოსაბრძანებმა კიროსმა და აბა წადი თქვენი ماشي 50000 კაცი წამოვიდა უკან. ხო იციავთ ეგ ეზრა ნემე ხო ذابი გიქხეთ. ქართველი ახამდე ვერმივა. ქართველი ბზენია და ხლა ესეთი გამაყებული არიან აა აი რომ გამოვიდა ღარიბაშვილი როგორ იყო წე ფუყე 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 აა გავძეხი სახე თვითკმაყფილი და ამაყი. ხო ამაყი კაცები მოაზრონე არასოდეს არიქნება რა. ერთserialს უყურებდი გუშინ და რაღაცა ჩეპე მოხდა ერთ-ერთ ქალაქში. მე მგონი სანქტ-პეტერბურგი იყო. და ისეთი ჩეპენი შეიძლება საგანგებო მდგომარეობა მოხდა და საჭირო იყო მოსკოვის ჩარევა. აფარენ ეს გასაცო ხაცი რა, ჩამოვიდა და უდგენს მინა და თელი სანქტ-პეტერბურგის თელჩინოვნიკები, პოლიცია და სულ ყველა აი კანკალებენ. დაdevkitა ყველა, ამა დაიკავა ეს સვარძელი და აბა რატო მოხდა ეს, აბა რატო მოხდა? აი როგორც ვერსიებს ეუბნებიან, ესენი არც ერთი ვერსია ამან არ მეიყო. dert ertiversi der stanakhmat damnashaves asaxeleben pironebas es katse amas arigebs ara es arari da isari damnashave da bolombe finalise tsavi da ro ami siamaqem da ubnela ra amaqma bunaberevi ra to ari amaqi chinit pirlzelzia moskovi chamoivida moskovies aris giganti da ischquanuri azrebi mrchevlebis artseti armi igo arad eseni suqala pers torsseunebodnen da, da zustats ise ganvitarda molenebi rogorc iseni unebodnen მინალია მისიყო რომ ბოლოს ისე სულერული სიამაყე შეეწირა ეგა და პატემართან საკანში როცა დაკითხვაზე პატემარი მას კლავს იარაღით, კალმესტრით. და ეწერება თაი უ იდიოტობას. ახლა მეზ მაგალითი მე თვითონ მოიყვანე რომ ცხოვრებაშიდაც თუ თქვენაც დაუკვირდეთ თქვენ თავს, სიამაყე რატომ არის ისე ცუდი? სიამაყის ფორმებია უამრავი. ჯერ ერთი ელემენტარულად კაცი რო შეკაკებს უკვე 1 სმ-ით მომატებული ხარ. თურქი საკმარა თუ დააკვირდებით რა არაფრით ყოველთვის შეეწინააღმდეგეთ ამას რა. ხო მე ესე რა, გულგრილად მოუსმინეთ ადამიანს და ყველაზე კარგად თქვენიც თქვენას წარმოადგენთ. თქვენი მარგი მოქმედების კოეფიციენტი უნდა იცოდეთ თქვენ. Тут სხვა არის შეფასებელი. გაგაამაყებთ. აი, შესაძლოა პოლიცელმა გააჩერა ეს IQ პესიტადზე და ეჭიჭენ და მე ბაღალი აიქიუ მაქო, ეს აბრევიატურა ინგლისური სიტყვაა. ინტელექტის კოეფიციენტის ნიშნავს ქართულად. ახლა აი შეიძლება მაგაც უთხრა რომ გააჩერო ნარ IQ-თ მაქვს და როგორ მიპეტავ? ესე იგი ინტელექტუალური კოეფიციენტი ჩემ ხელ არის რომ შევინჩემ ფეხარ პოლიციელი. აი ეს არის ეამაღე. ანუ როს საქონელი ესა. მაღალი ინტელექტის კოეფიციენტი როგაქ. ა ეს შეიძლება თქვა. რა უნდა გესმოდეთ ამას? ო. თან ინგლისურად IQ. მოკლედ ქართულად აი ყველაფერი შეიძლება იკოхтаპურწაოთ. ანაცასამლეთ ოკოхтаპურწაოთ. ინტელექტუ კოქტაპრწაო განათლებვით კოქტაპრწაო ენით კოქტა ფიხაცაც ნეუები აიშლება ჩემ მოსმენის დროს არაფერს გადაჭერებით არ ვიზახე მართლაც რა არის რა გამიჭირე რეზო საქმე მე თვითონ ესეთი რო ვარ ხო და რო ვარ ეს იმას კი არ ნიშნავს რომ ამაში დარჩეთ ჩვენი ძალებით ამას ვერ გა მე ვიყო თუ ქრისტიანი მე ვარ თათასე დალოცვილო არავين არ არის ქრისტიანი არც ვიეტნამელია არც კამბოჯელია არც გადახედეთ რა აგერ ჩილო კორეა შენ სირცხვილია კრისტეანო დედა რა განსხვავებაა შენსა და კამბოჯელშორის მაინტერესებს მხოლოდ ის რომ მაღალი აიქიუ გაქვს და სადაჩანს ეს შენი აიქიუ რა ინტელექტის როგორ განსაზღვრა ახლა კოეფიციენტით ინტელექტის შეიძლება განესაზღვროს ინტელექტის კოეფიციენტი საიდან აქვს ქართველებს ეს ეს გატყლარწული ლექსიკონებით საუბარი და ესენიც რო დაჭერებიან მოწეულები და აიცენ გური პური აი ესენი რო არიან ბიზნესისენი რა ბიძინა გენილიკალიები რო დავარფე. აი, აი რატო გაქვთ ეგეთი циниზმი ხალხს? აი, რატომ განათლებას იმიტომ იღებთ რომ ერთმანეთს დავცინოთ? განათლებული კაც შეიძლება და იესო ქრისტე ვინმეს დაცინოთ ა? პლატონი დაცინოთა ვინმეს? რომელი ფილოსოფოსი ვინმეს დაცინოთ ა? მე არ ვიცი რა سقراطს დაცინოთა ვინმეს? აღიქમેბოდა ირონიულად იმისი კეთილგონიურული კითხვეებზე პასუხები რო არ გაიცემოდა სწორი. ხალხი იცინოდა თორე سقრატე კი არა. შოក្រათე ამხელდა მის სიამაყეს sofistebisas და ამაყი კაცი არ არის მოაზროვნე ტვინი გადალესილი აქვს როგორც იმ გემირს მოსკოვინარო ჩავიდა იქა და ა ეს არის ბრენთაბცენი ა ყველა დავშლი ყველა იმას ვიძახ არ ესე არ არის ვერსები წამოაყენა რატო არ ესეცხიან ესეო არ ეს უბათილებს მაგრამ იმათი იყოს წორე და ბოდიშიც არ მოიხადა სხვისი ამუშე იმაზე დაიძდა იმ კრიმინალს და უჟდა და ვერ გათვალა ისეც რომ вершіафаса миסי თუ ესეთი ძლიერი ხარ ხონდა განჭრიტო ის რომ შენ ძინალი კრიმინალი რომელიც არის პროფესიონალი და გამოღادرة ყელი ხა ესე და ამთავრაცი ცოცხლე თუ დააყვერდებით სიამაყე მართლა ხელი შემშლელია ამაყი კაცი ვერაზრონებს არ უსმენს ხواس ამაყი არავის არ უსმენს და ესი араغي ძალიან ძლიერი араგია სატანის ხელში თუ ჩვენ ამას ყველანაირად აი მას აღმოფხრით, ანუ აღმოფხრა ხდება მონანიებვით, რააფელი არ ახარ, ამერ თიეუნება, აი მერე თამდაბლობა იწება. ქრისტიან თქო, ვინც დამდაბლა იამაღდა. აა ე とか ხარი باشველი. ბიჭო, 3 მეტრენი გახთა უცებ. როგორი ხელოვნული ლაპარაკი და რა პრემიტიული საცყალზე. ამ ახო არაფელი არის ეს. ხო, ეღლა ასე საჯეროდ შეიძლება არც არის სწორი ჩვენ ინტელექტით გადაjudgeოთ კაცი, მაგრამ აი ეს რო ჩანს აი არავინ არ აღწევლე ამ კაცმა არაფერი არ იცის არა აი უციგნურია გაუნათლებელია დიპლომის აღება განათლება კი არა ან ენერო ისწავლე რაღაცა 100 სიტყვა მოამნე და ლაპარაკობ კი ლაპარაკი მეტყველია ადამიანი ეს ჩემთვის სასაულე არა რომ მეტყოლებსა ყველა ინგლისელი ინგლისურად ლაპარაკობს გერმანული გერმანულად ლაპარაკობს ასევე ქართული ისწავლის გერმანულად ილაპარაკებს განათლებული ხარ ენ ისწავლე ამბელი არა მერა ენა ეხლა საქართველოსი ყო აე რაიქიოა, გაიგე და პეიკი ნიუსი არის გარანტია, გაწამი და წარწერები კიდევ. ინგლისური წარწერები მაიკა. აი ბრენდის რეკლამას მიკეთებ. ფულს მაინც გაძლევენ კაცო. კიდე ვიტყوي მაინც აი. ნაგავი რო ვართ ეს წავიწეროთ. ნაგავი და რო წაიკითხავს, კა მე ნაგავი ვარ, შენ ხარ იქნებ ჩაგвахედო სამა. თვითმიზანი კი არ არის. ნაგავი ვართ, ნაგავი გამიგე. ესე იგი ცოდვილი ადამიანი და გაწმენდაა საჭირო. გაწმენდა კამსენდელი კიდე არ არის მიღებული საქართველოსში. ანუ ხელი ჯავახიშვილის რომანეებშიც, ნაცარამებში აი იგივე არსენ ამარაბდელი, ჯაყოს ხიზნებში ეს არის მაინც როგორ არის იცი, ხო საბჭოური პერიოდში დაიწერა ესა. მაინც ეს აი დიქტატორულ ჰუმანი ამას ებრწვის. ესე იგი, დიქტატორულ ჰუმანიზმს ებრწვის. მარქსიზმია, ჰუმანიზმია. ამან ისეც არის ის ის რომ ჰუმანიზმი ყველა ვარიანტში დიქტატურას გულისხმობს. როცა ადამიანით ადამიანთა გაერთიანება არის გამძყვე სახელმწიფოს მოწყობისათვის ნახმერტი განდენილია ერთ-ერთი უნდა იყოს დიქტატორი იმკითებელი ეს არის ლოგიკა ეს არის ობიექტური ჭეშმარიტება რომ არაფრით არ შეიძლება სვანარეთ სვანარეთ იქნება ანარქია ასე რომ როცა ჰუმანიستური ფსოფხედულობა ინტონარი საזיღარი რომ ჰუმანიستური ფსოფხედულობა რელიგიათრო იქცა არის ცენტრი ადამიანი ადამიანი როცა მწويرულში მოექცევა სათავეში იმის დიქტატი უნდა გამოიзяროს იმითება ყველა ასე, მე არის საქართველოს ივანიშვილი. ეგ წავა სხვა მოვა მაგისადგილზე. ესე იგი, ჰუმანიストური პასუხისმგებლობა უნდა გავაკრიტიკოთ ამისადგილზე. ანთროპოცენტრიზმი ჩაანაცლოს თეოცენტრიზმმა, ქრისტოცენტრიზმმა. ერთ ამანეთ ქრისტიანები უწოდოთ და ამ დროს პოლიტიკური მოწყობის ჰუმანური ფორმა ქონდეს, ეს გულისხმობს დიქტატს. რა ახლა თუ ბიძინაცავა საქართველოსოდან, ეს გაერთენებული პარტია, იგივე ჰუმანიისტების ერთობლიობა არ არის. ვიღაცამ ერთხო უნდა დაუჯეროს. მინისტრების იმაში რატომ არის გამოკვეთილი პრემიერ-მინისტრი, პირველი მინისტრი და იგი აყალიბებს მთავრობას. აი რატომ. და არენდობიან და სად გენახიათ რომ დიქტატორი სადმე არ იყოს? ესე იგი სიტყვა სიტყვით მიმთითებელი. სადმე გენახიათ? ეს დაამახინჯეს დიქტატურა. დიქტატორი გونيათ კაცის მკვლელი, რო კლავს ყველას. მიმთითებელია, რო არ ასრულებ მე რეპრესიებს განხორციელებ. მაგალითად, სასამართლოს დიქტატურა არიხთი დაიჭيرეთ. ეს არის დიქტატი, მითითებად. სასამართლომ განაჩენი გამოიტანა მელიასი და გასაცაბრძანება აყვანისა. აი, გადაივიდნენ კაიიი. აი, აიციარი დიქტატურა. ასე რომ, დემოკრატიული ფორმაც ეს დიქტატურა მხოლოდ არნახობს კანონები. და ეს კანონები ადამიანების მერ არის და წელი და ადამიანთა ერთობლიობებს. ასე რომ, რა არის აქ მიუღებელი მე ვერ გავიგე. მანდ კიდევ გლაქ ეს კანონებიც ვისი მითითებით იწირება? შევიკريبები და ერთი კაცი ლიდერი დააადებს აი ეს ეს კანონი მიმიღოთ ეს ჯობია. და ფორმალურად ამას თითქოს ხალხი წყვეტავს. დემოკრატიული წყობა, ესეც დიქტატურაა. და რა შეიძლება არაფერი ამ ძისხეს ახალი? რას ვიტყويთ? და საუცხო თავისუფალი ქვეყანაა ევროპა? კანონის კაცრი დიქტატურაა. არ გაパტიებენ არაფერს რა. არ არსებობს დედაშვილობა, სადაც კანონი მუშაოს. ეს კანონისდე პიროვნების დიქტატურა შეცवला კანონის დიქტატური და კანონი მრავალფეროვანი გახთა და ილუზია あり იმისა რომ თავისუფალი ქვეყანაზე ვართ არა ქრისტეს არაფერი არ ჭობია 1000 საფრებში არაფერი არ ჭობია ამიტომ როცა მერცობა ვარს ეუბნებიან იქ სწორედ ბატონობს ის კანონები და ყველაზე ოპტიმალური არის ის კონსტიტუცია კანონი რომელიც საფუძველია ქრისტეა ა ესეთი როა ევროპის თავის გზაზე ამერიკაა ეხლა ის კონსტიტუციაები პარაგრაფები ტიშია შეცვლილი თქვენი მოწონებული რა სულ გადაკეთებული არის ეგა ნელ-ნელა ნელა გამოემშვიდობენ ამ ამერც იმიტომ არის ეს ჭირი მანდა და ამ ჰუმანიストური ფსოთელების შედეგია, აბა მუსულმანი, აბა ისარი, აბა როგორ შეიძლება შაკვანიანს rame უთხრა? უკვე როგორაა, როგორ შეიძლება ჰომოსექსუალის rame უთხრა? როგორ შეიძლება მშობელმა შვილს rame უთხრა საფლებებს არღობ შვილს ას იმას რა თქვია შენიშნავ მეცი, რა თქვია? ცოტა მშობლური გატყepit რა, შვილი მშობელმა, მშობლური სიყვალთ რო გატყეფოს, სათუარ შეიძლება მე არ მესმის. აი მე სიმბოლურად. აა ასავლიან სკოლაში რო თურმე დაარეკა ესე. ეს ჯანდაა, ეს არის ყველაფერი იდიოტოა. я думаю, шевка рад саубарить ჩვენ თემას დაуნოთ მიხეილ ჯავახიშვილის როგორც ჰუმანიستی გვევნინება და სიცული საამშღავნებს რუსებისას და, რა თქმა უნდა, ამ კონტექსში მეერე ჩვენ შევიძლია დავალაგოთ ეს და იგი როგორც ყველა мцერალс ჩვევია ჰუმანიستیარი. და ცდილობს აღმოიფხراس ჰუმანიストური ქვეყანაში ისეთი მავნე თვისებები, რომელიც ის ხედავს, თქვაт, დიქტატურის სახით და, თქვაт, идеологии სახით და განსაკუთრებით რუსეთის სახით, იმიტომ რომ თითქოს ეს წproba რუსების მოტანილი იყოს. რუსებმა შემოღხვია თავზე კომუნისტობა. მაშინ თუ ესე გაყვებით ქრისტიანობაც მოხეულია თავზე და ეთყობა რომ მოხეულია, იმიტომ რომ გული არაფერი არ არის. შემოხეულია. ხო და მოვიხსნათ ეს შემოხეულობა და გავქრისტიანდეთ. არ არის საჭირო სანტრები და ხატები ცირკვი და უმტკიცოთ ერთმანეთ ჩვენი მოrzმნეობა. ან აი ნამდვილი მოrzმნე კართველი არ ყოფილა არ არის და პერსპექტივში დავტოვოთ შეიძლება იყოს. ან არ იყოს, მაგრამ რომ არ ყophila ისტორია მეუბნება და რომ არ არის დღევანდელობა მიჩნევს აიქ ჩარტად ტელევიზიიდან ნახეთ რა. აი ეს თუ დაიძლია და მწერლობა ამხრივ ძალიან ჩამორჩენილია ჩვენი მწერლობა, სწორედ ქრისტიანებს ოფხელობთ უნდა გავაანალიზოთ აი ეს წერილები მე-19 საუკუნის წერილები, მე-20 საუკუნის წერილები, ისინი ჰუმანიისტები იყვნენ და ნაციონალური სენტიმენტზე აფუძნებდნენ ამ ლიტერატურას და აი ეს მოიწონა ქართველებმა, ქართველობა ჩვენი ქართველობის გადარჩენა ხატელო მაგრამ ხაც აფსარტა გი ტერმინია რომელი ქართულობა ბიბლია გეუბნება ყველა კაცობრიობის სათავე დააუდო კიდობნიდან გადარჩენილმა ერთმა ოჯახმა ნოეს ოჯახობიდან არ ვარც უquela ვინც არ ვარ და რომელი ქართულობაზე მეলাপარაკე მე ვერ გავიგე რატო ჩაკეტესquela ფერიquela ფერი მოდის ადამიდან ადამში დაბადებული ყველა მკდარია და თუ ქრისტეს არ მიიღებ არ ცოცხლდები ადამით სიკვდილი ქრისტეში სიცოცხლე ასე არ ინარქატებს ასეა თუ შეიძლება მოკლე 那个没学得他妈些呢。